წარმოიდგინე, აი ესეთი რკინის ნაგლეჯი რო გქონდეს გასაყიდი, რაღაცა ლურსმანს გავს პრინციპში. დაახლოებით რა ფასი უნდა გქონდეს? ალბათ დიდი არაფერი ფასი არა აქვს, ხო? აი, ერთ წამი. ჰოუ. ეგ არის სამსჭვალი. ქრისტეს ლურსმანი, რითიც ჯვარს აცვეს. აა, გავიგე, კაი. მე მაპატიე. თურმე რა ძვირფასი ლურსმანი ყოფილა, ქრისტეს სამსჭვალი ყოფილა. ესე იგი ამას ძალიან დიდი ფასი აქვს. ცოდვების გამოსყიდვის ფასი აქვს მორწმუნეებისთვის, გადარჩენის ფასი აქვს. სიკვდილზე სიცოცხლის გამარჯვების ფასი აქვს და ჩვენ კიდე რკინის ნაგლეჯს ვეძახდით. ვიფიქრებდი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისტორიის გაგება, ეს ჯოხი ვინღა მოათრია აქ, რა არის, რა ყველაფერს რასაც იპოვით სახლში მოგაქვთ. ერთ წამით. ხო. ეგ არ არის უბრალო ჯოხი. აა. მოსეს კვერთხია, კაცო. აა. მონობიდან რითიც გამოიყვანა ისრაელი. გავიგე, ესეც რა ძვირფასი ჯოხი ყოფილა. ჯოხი კი არა, მოსეს კვერთხი ყოფილა. ეს ის ყოფილა, რითიც მოსემ მთელი ისრაელი ეგვიპტის მონობიდან დაიხსნა, მონობიდან დახსნის ფასია. წითელი ზღვის გაყოფის და მთელი ერის მშრალ მიწაზე გატარების ფასი აქვს. წარმოიდგინდი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისტორიის გაგება ესე შეცვლიდა ჩვენს დამოკიდებულებას და ესე შეცვლიდა ამ ნივთების ღირებულებას ჩვენს თვალში. სინამდვილეში ისტორიებს და ამბებს, რომელიც გვახსენება ამა თუ იმ მოვლენის თუ ნივთის მიღმა, შეუძლია ღირებულების როგორც დაგდება, ისე ცამდე გაზრდა. ისტორიები რაღაცნაირი კოდივით არის, რომელიც შეგიძლია გამოიყენო და ნებისმიერი პროდუქტი ან სერვისი, ან შენი თავი როგორც პროდუქტი გაცილებით ღირებული გახადო. რატომ ვამბობ, რომ კოდივით არის? ადამიანებმა სინამდვილეში შენ შესახებ იციან მხოლოდ და მხოლოდ ისტორიები. შენ შესახებ ადამიანებს წარმოდგენა აქვთ იმ ისტორიებიდან გამომდინარე, რომელიც შენ შესახებ იციან და ეს ისტორიები ძირითადად იციან ისევ შენგან. შესაბამისად, რომ შევაჯამოთ, თუ გეცოდინება რა ისტორიები, როგორ და სად უნდა მოყვე შენი პროდუქტების, შენი სერვისებისა თუ შენ შესახებ, შენი ცხოვრება გაცილებით ღირებული გახდება. თუ მიხვდი რასაც გიხსნი, მაშინ გააგრძელე ამ ვიდეოს ყურება და დაეთანხმე იმ შეთავაზებას, რომელიც რამდენიმე წამში გელოდება. გისურვებ წარმატებებს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა დღეს მცხოვრები ბიზნესის დამფუძნებლების, სტარტაპერების, მეწარმეების და სხვა შრომისმოყვარე ადამიანების არის ის, რომ აქვთ კარგი პროდუქტი, კარგი სერვისი, მაგრამ არ იციან როგორ მიიტანონ თავიანთი სათქმელი მომხმარებლებამდე, პარტნიორებამდე, ინვესტორებამდე და სხვა ადამიანების გულებამდე სწორად. ამიტომაც შევქმენი ტრანსფორმაციული ამბის თხრობის ინტენსიური კურსი, რომლის ღირებულება 2700 ლარია. ამ კურსით ადამიანებს ვეხმარები, რომ გახდნენ უკეთესი მთხრობელები და დაიწყონ ძლიერი კომუნიკაცია კურსის დაწყებიდან 48 საათში და გააგრძელონ გაუმჯობესება ყოველდღიურად, რადგან აქ გაზიარებულია თხრობის მზა ფორმულები, ტაქტიკები და სტრატეგიები, რომელიც შეგიძლია პირდაპირ დააკოპირო და დაიწყო შენი სათქმელის უფრო ეფექტურად გაზიარება. ახლა პირადად შენ გეძლევა შესაძლებლობა, რომ მიიღო ტრანსფორმაციული თხრობის კურსზე 45 დღიანი წვდომა 2700 ლარის ნაცვლად 360 ლარად. მთელი გულით გილოცავ, რომ შენც გეძლევა შესაძლებლობა, რომ გააუმჯობესო კომუნიკაციის უნარი და დაიწყო შენი დიდი მიზნების მიღწევა. ყველაფერი ჯერ კიდევ არ მithქვამს, იმისთვის, რომ კომუნიკაციის ახალი უნარები უფრო ეფექტურად გამოიყენო, კურსზე საჩუქრად დაგხვდება ნეიროლინგვისტური პროგრამირებისა და ჰიპნოსის საიდუმლო მიდგომები, რომელიც კიდევ უფრო ძლიერს გახდის შენს ხელში კომუნიკაციის უნარს. დღეს განსაკუთრებით ღირებულია ამ უნარების ქონა, რადგან შენი მომხმარებლები შენგან ზუსტად ერთი ეკრანის მანძილზე არიან და ისევე როგორც შენ, მზად არიან გულისყურით მოისმინონ შენი სათქმელი და გადაგიხადონ შენ შეთავაზებებში თუკი გეცოდინება როგორ ელაპარაკო. შენთვის კიდევ ერთი საჩუქარი მაქვს. არც ისე დიდი ხანია, რაც მნიშვნელოვნად გავაუმჯობესე ჩემი მეტყველება, დიქცია, არტიკულაცია. ეფექტური მეთოდების ძებნაში დავხარჯე დაახლოებით 2 წელი და 4000 ლარზე ცოტა მეტი. გავიარე მეტყველების როგორც ქართული, ისე უცხოური კურსები. ყველა იმ სავარჯიშოს, რომელმაც განსაკუთრებული როლი ითამაშა ჩემი მეტყველების გაუმჯობესებაში, თავი მოვუყარე მარტივ, სახალისო, მაგრამ ძალიან ეფექტურ ვიდეო გაკვეთილებად, რომელიც საჩუქრად დაგხვდება ტრანსფორმაციული თხრობის კურსზე. ოღონდ ეს შეთავაზება ძალაშია სპეციალური ვადის ამოწურვამდე, რომლის შემდეგ ღირებულება კვლავ დაუბრუნდება 2700 ლარს და გაქრება 4000 ლარზე მეტის ბონუს საჩუქრები, რომელიც უკვე გელოდება ტრანსფორმაციული თხრობის კურსზე. ამ შესაძლებლობის გამოსაყენებლად ახლავე დააჭირე ვიდეოს ქვემოთ მოცემულ ღილაკს და დაიწყე შენი დიდი მიზნებისკენ სწრაფი ნაბიჯებით სვლა. გისურვებ დიდ წარმატებებს და ველოდები შენს დიდ შედეგებს. შევხვდებით ტრანსფორმაციული თხრობის კურსზე.